ეკოვილ ჯორჯიამ კიდევ ერთი მსხვილი პროექტი დაასრულა საქართველოს სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში, რომელიც განხორციელდა ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით. 48 ქართულ სოფელში დამონტაჟდა 77 ერთეული მზის სისტემა, თითო 2,7 კილოვატის სიმძლავრის. ეკოვილის მზის სისტემების წყალობით სოფლების ყველა ოჯახს შესაძლებლობა ექნება თვეში 281 კილოვატი-საათი ელექტროენერგია უფასოდ გამოიყენოს. დამონტაჟებული მზის სისტემები ყოველწლიურად სულ 260,000 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რაც სოფლის მაცხოვრებლებს საშუალებას აძლევს მნიშვნელოვნად შეამცირონ ელექტროენერგიის ხარჯები და დაგროვილი თანხები სხვა მიზნებისთვის მიმართონ. პროექტს ასევე აქვს გარემოზე დადებითი ზემოქმედება. მზის სისტემები ამცირებენ ატმოსფეროში 166 ტონაზე მეტი ნახშირორჟანგის გამოყოფას. ეს მასშტაბური პროექტი განხორციელდა ეკოვილ ჯორჯიას გამოცდილი ინჟინერებისა და სამონტაჟო გუნდის შესანიშნავი მუშაობის წყალობით. ეკოვილ ჯორჯია მზადაა გაუმკლავდეს ყველაზე რთულ გამოწვევებს. გამოიყენოს თავისი მრავალწლიანი გამოცდილება და ცოდნა მზის ენერგიის სექტორში.